და ეს ფონი კონტრასტი რომელიც იქმნება როცა დღესასწაულობენ საერო კალენდარულ ახალ წელს და ამ დროს ჩვენ ვცდილობთ რომ კვლავ კიდევ ერთხელ მერამდენეთ უფალი ვეძებოთ ეს გარკვეული კონტრასტი მე ვფიქრობ ბევრ ამაზე გვაფიქრებს კიდევ ერთხელ არა სხვების განკითხვის სულით სხვების მიმართ განკითხვის სულის ქონებით არამედ იმას თუ რისთვისა ვართ ჩვენ მოწოდებულნი ქრისტიანები რისი და რისი მაგალითი უნდა ვიყოთ ჩვენ სხვებისთვის რომლებიც ჯერ ეკლესიაში არ არიან და როგორ უნდა რეალიზდეს ჩვენში ქრისტიანობა და დღევანდელი საკითხავით მე ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ კუთხით საკმაოდ მძიმე საკითხავი იყო როდესაც უფალი საუბრობს რომ ჯობია ჩვენთვის ზვირფასი მოიკვეთო იქლა საუბარია მარჯვენა ხელზე საუბარია მარჯვენა ფეხზე საუბარია მარჯვენა თვალზე ესე იგი ამ შემთხვევაში ის ნაწილებია ნახსენები რომელთაც ადამიანი თქვა მოძრაობს საქმეს აკეთებს ხედავს სამყაროსთან ურთიერთობს თან მარჯვენა იმგაგებით რომ რაღაც განსაკუთრებულ ზვირფასია საუბარი და შეიძლება ესე ითქვას რომ ჩვენ გვაქვს ჩვენთვის საყვარელი რამ ყოველ თითოეულ ჩვენთაგანს რომელიც ჩვენთვის ძალიან ზვირფასია და ძალიან ხშირად ეს ზვირფასი აქ რა თქმა უნდა საუბარია ჩვენს თვისებებზე, მიტრეკილებებზე, ნიჭიერებაზე, უნარჩვევებზე, გამოცდილებაზე, კარკულ წარმატებებზე, შეხედულებებზე, საკუთარ სიმართლეზე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და უფალი გეუბნება რომ ძალიან ხშირად ეს ყველაფერი დაბკოლებად იქცევა ღვთისაკენ სავალ გზაზე და უფალი გეუბნება რომ ჯობია ეს დათმო ვიდრე შეინარჩუნო და რამდენჯერმე იმეორებს რომ მოხდე ჯობია დათმო ვიდრე შეინარჩუნო და მოხდე გენიაში სადაც არის მატლი დაუმთავრებელი და სხვა მახარებელთა დაუძინებელი და ცეცხლი დაუჩრეტელი რამდენჯერმე იმეორებს ამ სიტყვებს მე საუბრობს უფალი ცეცხლი დამარილებაზე აქ რა თქმა უნდა განსასწრებელი გულისხმება როგორც მარილი ინახავს გაფუჭებისაგან თქვათ პროდუქტს ასევე განსასწრებელი ადამიანს სწორედ აი ამ ადამიანისაგან ამოშანთავს ძალიან ხშირად აი ამ ჩვენ საყვარელ უნარებს ჩვევებს ნიჭიერებებს და მიდრეკილებებს რომლებიც დაბკოლებად გვქცევია ჩვენ ღვთისაკენ სავალ გზაზე და შემდეგ საუბრობს მარილზეც იგივე კონტექსტით რომ მარილმა უნდა განწმინდოს ჩვენი ბუნება როგორც მარილი წმენს საჭმელს და გაფუჭებისაგან იხსნის მას ასევე მარილმა უნდა სულიერ მარილზეა რა თქმა უნდა ღვთის მადლზეა საუბარი რომ ჩვენ აი ამ მანკიერებებისაგან განვიკურნოთ იმიტომ რომ ის შეიძლება რაღაცა თქვათ რაც ჩვენ გვიყვარს თავისთავად მანკიერება სულაც არ იყოს იგივე სიმართლე მაგალითად რომელიც შეიძლება თქვათ ადამიანური თვალსაზრისით ჩვენ თქვათ თვლიდეთ რომ რა მოხდა რომ მაგ ჩემი სიმართლე მაგრამ თუ ის დაბკოლებად იქცევა მაშინ რა თქმა უნდა ისიც მოსაცილებელია და საღვთო მადლს ამ შემთხვევაში რომლის სიმბოლოს მარილი აქვს აქვს ეს თვისება ზუსტად რომ განსაცდელებში რომელსაც შევყავართ ასევე და ღვთის განგებით ხდება ეს რომ ჩვენ სწორედ უარი განვიკურნოთ აი ამ ჩვენთვის ზვირფასი რეალობებისაგან რომელიც ჩვენში არსებობს და როცა საუბრობს ამ მარილზე რომელიც იმ კონტექსშია ზუსტად რომ როგორც გითხარით რომ ჩვენ განვიწმინდოთ მე უცხოურად თითქოს განასრულებს უფალი ამ საუბარს და ამბობს რომ ერთმანეთში მშვიდობა გქონოდეთ ესეთ რამეს ამბობს დაახლოებით და აი ეს ყველაფერი საუბარი თქვათ საშნელი პერსპექტივა თუ ჩვენ საკუთარ თავს ვერ მოვერევით ღვთის მადლით და არ განვიწმინდებით საშნელი პერსპექტივა მარადიული წარწმედისა ხსენებული ეს ძალიან მძიმე თქვათ ჯოჯოხეთის მახასიათებლები დაუსრულებელი მატლი და ცეცხლი დაუჩრეტელი ეს ერთისხრივ და უცებ კიდევ ერთხელ მოსავხას უფალი საუბრობს ჩვენს ერთობაზე და მიანიშნებს რომ ეს მარილი რომელიც ჩვენშია რომელმაც ჩვენ უნდა გავხსმინდოს ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ ერთობა გქონდეს და კიდევ ერთხელ დასტურია პირადად ეს ჩემთვის რომ ჩვენი ქრისტიანობა ჩვენი სარწმუნოებრივი ცხოვრება
ჩვენი აღსარებლობა, ჩვენი მაზიარებლობა, ჩვენი ეკლესიის წევრობა, ჩვენი ქრისტეს სხეულში მყოფობა. არაფერს ნიშნავს თუ არ დადასტურდა ჩვენი ერთობით. არაფერს ნიშნავს. აი, როდესაც წმინდა მამები საუბრობენ ზიარების აუცილებლობაზე, რომ ზიარებით ვამარცხებთ ჩვენში ვნებებს და ზიარებით მოვიხვეჭთ მადლს და ასევე იესოს ლოცვით, გონიერი ლოცვით ვამარცხებთ ვნებებს და მოვიხვეჭთ მადლს და ამის გარეშე რომ ეს შეუძლებელია, ამის პარალელურად უცებ მახსენდება ხოლმე, რა თქმა უნდა, საკუთარი ცოდვილი თავი და მახსენდებით თქვენ, როდესაც მახსენდება, რომ თქვენ მიუხედავად იმისა, რომ თითქოს რაღაც სასიკეთო ცვლილებებია თქვენში, გიყვართ ღვთისმსახურება, ეხლაც გამოქცეულები ხართ სახლიდან ან გამოგდებულები, ინიცის უკვე, ანუ თქვენ რაღაც წარმატებები გაქვთ, მაგრამ და გიყვართ ლოცვა, ყოველ შემთხვევაში ცდილობთ შეიყვაროთ და გიყვართ ხშირი ზიარება, ეს მადლის საშუალებანი, რომლითაც ღმერთი ჩვენთან არის, ჯერ ვერ რეალიზდება იმაში, რასაც თქვენი ერთობა და ერთმანეთის სიყვარული ქვია. ამ ერთობა, ამ თქვენს როცა გულისხმობ, ამაში ჩემთავსაც გულისხმობ. ანუ ის რანაყოფიც უნდა გამოვიღოთ, რითაც დასტურდება ის, რომ ჩვენ მართლა მადლს გულისკარები გაუღეთ, ეს ნაყოფი ჯერ გამოღებული არა გვაქვს. სამწუხარო, ამას მე ყოველდღე ვაწყდები. ყოველდღე ვაწყდები. ჩვენ ვართ ზეციური მამის შვილები. ჩვენ ვართ ზეცის მოქალაქები. ჩვენ ვართ ქრისტეს დაძმანი. შესაბამისად, ერთმანეთის დაძმანი. ჩვენ ეს გვინდა თუ არ გვინდა. მოგწონს თუ არ მოგწონს. ვიღებთ ამას თუ არ ვიღებთ. აქედან გამომდინარე, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ვიტვირთოთ ერთმანეთის უძლურებანი. და ესრეთ აღვასრულოთ ჯული ქრისტეს, როგორც პავლე მოციქული ამბობს. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენი ხედვა, ჩვენი გამოხედვა, ჩვენი მზერა იყოს ქრისტეს მიერ. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ შევიძინოთ გველის სიბრძნე და დავინახოთ თითოეული ჩვენთაგანის მოყვასის არასწორი მოქმედების იქით ეშმაკი დავინახოთ. მე ძალიან ხშირად ვხედავ იმას. აი, ის პატერიკში ეს ხშირად მომიყოლი, ეს მაგალითი ძალიან ცნობილი ფაქტია, პატერიკში აღწერილი ორი ძმა რო ზის და ნახე ისაო ყვავი ზისო და არაო შავი მტრედიაო, არაო კაცო ყვავიაო და არა შავი მტრედიაო შო სადღაც იმისა და აი ესე აყვნენ ერთმანეთ და პატერიკში წერია რომ ფიზიკუ ჩხუბამდე გადავიდა ეს ორი ბერი, ფიზიკუ ჩხუბამდე ხელი დაარწყეს ერთმანეთს და მერე იქ არის ახსნა რომ არც ყვავი იყო და არც ტრედი იყო, ეშმაკმა მოაჩვენ და ერთმანეთს დაერია. აი ესეა. ამიტომ კონდეს გველის სიბრძნე, რომ იმ გველს, იმ ისტორიულ თუ წინა ისტორიულ გველს სიბრძნეშიც ვაჯობოთ და კონდეს ტრედის უმანკოება, რომ მოყვასი შევიყვაროთ და ამით ქრისტეს დავემსგავსო. რა შეეხება ჩვენს განსაკუთრებულ მდგომარეობას, ახლა რატომღაც უფრაზე არა ვარ და არ ვსვავთ, არამედ აქ ვიმყოფებით, აქ ორი ბევრი მიზეზია. ერთი მიზეზი ის, რომ ჩვენ სასმელის გარეშეც კაი ხასიათზევართ, როგორც ატყობთ. მე საერთაშორისო შემოვედი, ესე იგი, რა ვიცი, შემოსვლისთანავე კაი ხასიათზე დავდექი. ეხლაც კაი ხასიათზევართ. სასმელი რაში ვიდება? ხო, იმიტომ ვსვავე, რომ კაი ხასიათზე დავდგნენ. ჩვენ ისედაც კაი ხასიათზევართ. ეს ერთი. ანუ ჩვენ თვითონ არ გვჭირდება ეს. და მეორეს ხო, კიდევ ერთხელ ხასს ვსვავთ, რომ დიახაც ახალი წელია, კი ბატონო. ყოველ წელს, ყოველ დღეს, ყოველ თვეს, ყოველ კვირას, ყოველ გასაკუთრებულ რაღაც ციკლი რო იწყება, გაზაფხული იქნება, ზაფხული, რაც გინდა, ყველაფერს ვიწყებთ ქრისტესთან ერთად. ჩვენთვის ეს ერთგვარი გამოწვევა ამ სამყაროსათვის. იმიტომ კი არა, რომ სუფრაზე ჯდომა არ შეიძლება, კი ბატონო, დავიჯდეთ, მაგრამ გამოწვევა, ყველაფერს, რაც იწყება, ვიწყებთ ქრისტესთან ერთად. და მათ შორის გაღვიძებას, მათ შორის დაძინებას, ჩასუნთქვას, ამოსუნთქვას, გულისცემას, საქმის დაწყებას, საქმის დამთავრებას, ყველაფერს ქრისტესთან ერთად ვიწყებთ. ეს არის ჩვენი ცხოვრების წესი, გამოვლინებული ერთმანეთისადმი სიყვარულში. და ის მარილი, ღვთის მადლი, რომელიც ჩვენში ვნებებს აღმოკვეთს,
ეს ვნებების აღმოკვეთა და ვნებების დამარცხება ვლინდება, აუცილებლად გამოვლინდება ერთმანეთთან ურთიერთობაში. ჩვენ ერთნი ვართ ქრისტეში. ერთნი. ამას ალტერნატივა არ აქვს. სხვანაირი ქრისტიანობა არ არსებობს. უფალი შეგვეციოს. რა ყოველას მიოცავ ჩვენს სამრევლოს და ისინი ვინც აქ არ არიან, ვინც არ გამოუშვეს, იმათაც ულოცავ, რა თქმა უნდა, ღმერთმა მრავალს დაგასწროთ და ყოფილიყოს თქვენი ყოველი დღე და ყოველი წელი სავსე ღვთის მადლით, ქრისტესთან ერთობაში და ქრისტესთან ერთობით. მადლობა სუხთი ჩვენს სტუმარ მამებს, მამა იოსებს და განსაკუთრებით მამა ნიკოლოს, რომელიც დიდი ხანი არ გამოჩენილა, მაგრამ გამოჩნდა. შეეწიოს უფალი ჩვენი სასულიერო პირების, ჩვენი ღვთების ოჯახებს. ქრისტემ დაგლოცოთ. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.